პირველ რიგში ეს არის პროექტი მწვანე თბილისი და ჩვენ დღეს გვინდა რომ რამდენიმე ხე დაურგოთ. პრინციპში ამას პირველ რიგში იმიტომ ვაკეთებთ რომ ეს შემოგვივიდა ის ბეტონის უაზრო კონსტრუქციები რომელიც თბილისში არის და არის ყველგან და ძირითადად ეს ხდება მწვანე საფარის ხარჯზე. ეხა ეს არის ბაღი საიდანაც ანუ გარშემო ყველგან არის უაზრო რაღაც ერთ აკონტროლებული რაღაც ბეტონის ნაგავსაყრელი ვით აშენებული შენობები რა. ჩვენ საბედნიეროდ ახალგაზრდები საკმაოდ აქტიურები არიან ამაში და ჩვენ გვიდა რომ ჩვენი აქტივიზმით რაღაც თითოეულ ხის დარვით ჩვენ პროტესტი გამოვთქვათ იმის წინააღმდეგ რომ ან ეს უაზრო ბეტონის კონსტრუქცია და სულფავა შეიძლება ქალაქში. ბავშვისთვის ძალიან კარგი იქნება, რაც მეტი პარკი გაკეთდება თბილისში. მე მინდა თბილისში რომ მეორე მწვანე პარკი იყოს და არავინ არ ანაგვიანებდეს ამ პარკს. Used to me, hold the earth above me, lay down on the green grass, remember when you loved me, come closer, don't be shy, stand beneath the rainy sky. Thistles and brambles whistle didn't he ramble now there's a bubble of me and it's floating in the stand in the shade of me things are now made of me smells like rain today lay your head where my heart used to be hold the earth above me down on the green grass
ბავშვიდან მინდოდა მწვანე ქალაქში მეცხოვრა, მაგრამ სამწუხაროდ რეალობა სულ სხვანაირია. დაბინძურებული გარემო ჩვენ სიცოცხლეს კუთვნის საფრთხეს და ჩვენი მომავალი თავების სიცოცხლეს. ხოთ, გაუფრთხილდით გარემოს და გავამწონოთ ერთად თბილისი.